არსებობა და განსაკუთრებულ ყურადღებას, ამახვილებს იგი ამ საკითხზე. თანაც ამავდროულად, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, შემდგომში არსებულმა ტერმინთა განმარტებებმა და ცვლილებებმა ძალიან დიდი კავშირი და უკავშირი პოვა არისტოტელესეულ განმარტებებთან. განსაკუთრებით მინდა ყურადღება გავამახვილოთ ერთ ასეთ მნიშვნელოვან ფაქტზე. მიუხედავად იმისა, რომ ფსიქოლოგია გამოირჩევა ძალიან ხანგრძლივი წარსულით, ხო? ებინ ჰაუსი გვეუბნებოდა ასეთ რამეს. ფსიქოლოგიას აქვს ხანგრძლივი წარსული, მაგრამ სამწუხაროდ ხანმოკლე ისტორია. ჩვენ ფსიქოლოგია გაჩნდა მაშინ, როდესაც დაიბადეთ ჩვენ ადამიანები, ხო? თავისთავად, იმიტომ რომ ეს არის სწორედ ის ნაწილი, რომელიც ჩვენს ფსიქიკას შეეხება. შესაბამისად, სათავე უნდა ვეძებოთ სწორედ იმ პერიოდიდან, როდესაც ადამიანი დაიბადა. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ფსიქოლოგია ფილოსოფიის ნაწილი იყო, სამწუხაროდ მას ძალიან მცირე ხნიანი ისტორია აქვს და ისტორიის სათავეები უნდა ვეძებოთ მე-19 საუკუნეში. რა ხდება მე-19 საუკუნეში? მე-19 საუკუნეში ცნობილი მკვლევარები დაფიქრდნენ და მიხვდნენ, რომ ფსიქოლოგია ცალკე მეცნიერებად აუცილებლად უნდა გამოყოფილიყო და ამას განსაკუთრებით ხელი შეუწყო საბუნებისმეტყველო მეცნიერებების განვითარებამ. რა სჭირდება მეცნიერებას იმისათვის, რომ მეცნიერება იყოს? მეცნიერებას ამისათვის სჭირდება პირველ რიგში ის, რომ ჰქონდეს კვლევები, იმიტომ რომ ყველა მეცნიერება კვლევითობას ეფუძნება და სჭირდება ცალკეული მეთოდოლოგია, ხო? სწორედ ამიტომ დიდი მადლობა აქვს ფსიქოლოგიას, გადასახადი გერმანელი ფიზიოლოგისათვის, ვუნტისთვის, რომელმაც 1879 წელს პირველი ლაბორატორია შექმნა გერმანიაში, სადაც აკვირდებოდა ძალიან მარტივ ფსიქიკურ პროცესებს. სწორედ აქედან უკვე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფსიქოლოგია განვითარების ეტაპები დაიწყო, რომლის შემდგომაც ჩვენ უკვე დღევანდელ დღეს სხვადასხვა მეთოდოლოგიური სახე გვაქვს ჩამოყალიბებული, მაგრამ მანამდე აუცილებლად ცალსახად უნდა ვთქვათ, რომ პირველი მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც მოგვეცემოდა, ეს იყო ძველი ანტიკური საბერძნეთის მიდგომა. მაშინ ადამიანები თვლიდნენ, რომ ადამიანებში არსებული ფაქტორები, თუნდაც როგორც არის მეხსიერება, აზროვნება, ეს იყო რაღაც ზებუნებრივის მიღმა არსებული. შესაბამისად, აქედან დაიწყო საფუძველი მეტაფიზიკური ფსიქოლოგიის არსებობისა და ეტაპობრივად შემდგომში მივიღეთ სხვადასხვა ფსიქოლოგიური მიმართულებები და განსაკუთრებით დღევანდელ დღეს საინტერესოა თანამედროვე ფსიქოლოგია, რომელიც ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხს მოიცავს. მაგრამ ჩვენთვის ადამიანებისთვის იმ შეკითხვის დასმა, თუ რა არის ფსიქოლოგია, რა არსი აქვს მას, ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ამით ფსიქოლოგია გვაძლევს ასეთ პასუხს: ფსიქოლოგიას აინტერესებს ინდივიდის ფსიქიკა და ყველაფერი ის, რაც მის გარშემო არსებობს და რაც ახდენს ადამიანის განვითარებაზე გავლენას. ფაქტობრივად, ფსიქოლოგიამ ძალიან ბევრი ძირეული ცვლილება შემოიტანა და მათ შორის ერთ-ერთი ასეთი ძირეული ცვლილება არის: ძალიან დიდი ხნის წინათ მიჩნეოდა, რომ ადამიანი მხოლოდ და მხოლოდ ბიოლოგიური არსება იყო. ფსიქოლოგიამ დაადასტურა, რომ ადამიანი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ბიოლოგიური არსება, არამედ ის არის ბიოსოციალური არსება და ჩვენ აუცილებლად უნდა განვიხილოთ ადამიანი ბიოსოციალურ კულტურულ ჭრილში. იმისათვის და იმიტომ, რომ ადამიანზე ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს როგორც ბიოლოგიური ფაქტორები, მაგრამ შესაძლებელია ვთქვათ, რომ გაცილებით დიდ გავლენას ახდენს სოციალური ფაქტორები. და ფსიქოლოგიამ ამით ძალიან კარგად და ამომწურავად გასცა პასუხი ნიშანდობლივ საკითხებს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გენეტიკურ კვლევებთან და საკითხებთან იყო დაკავშირებული. მარტივი შემთხვევა რომ მოვიყვანოთ, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ყოველდღიურობიდან გავიხსენოთ ნებისმიერი ფაქტი და ვთქვათ: ვიბადებით გარკვეულ მოცემულობაში, წარმოადგენთ გარკვეულ გენეტიკურ მასალას, მაგრამ ჩვენს ჩამოყალიბებას და განვითარებაზე გავლენას ახდენს ის საზოგადოება, რა საზოგადოებაშიც ვიზრდებით და ის სოციუმი, რა სოციუმში ვყალიბდებით. რა თქმა უნდა, ფსიქოლოგიამ ამ შეკითხვას კი უპასუხა, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო შეკითხვა დარჩა სამედიცინო სფეროს მიმართულებით. ნახეთ, სამედიცინო სფერო გაცილებით მარტივია იმ თვალსაზრისით, რომ ადამიანს შეუძლია მივიდეს ექიმთან, მიიღოს ექიმის მომსახურება და ექიმმა დაუნიშნოს მას წამალი. მაგრამ ფსიქოლოგია ამას არ აკეთებს. ფსიქოლოგთან მიდის კლიენტი ან პაციენტი, იღებს მომსახურებას, მხარდაჭერას და მკურნალობა მიმდინარეობს მედიკამენტოზური ჩარევის გარეშე. რა თქმა უნდა, ადამიანებისათვის ეს ცოტა გასაოცარით, გასაკვირით იყო, ცოტა არადამაჯერებელიც და დღევანდელ დღესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცალკეულად ფსიქოლოგთან მისვლა დიდ პრობლემას წარმოადგენს და შეიძლება ისმენთ, ხალბატონო, ნინო, კი ბატონო.
რომელი უფრო ძლიერი არის ბიოლოგიური თუ სოციალური? იმიტომ რომ ხშირი ყოფილ შემთხვევები, რომ აი გვითქვია, რომ აი ესეთ ოჯახში ასეთი ადამიანი გამოსულა და პირიქითაც ყოფილა და თქვენ როგორც თვით, რომელი უფრო ძლიერი არის და რომელს უფრო ისეთი მნიშვნელობა აქვს? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ გარემოს და სოციალურ ფაქტორებს, იმიტომ რომ ჩვენ გენეტიკური კოდი შესაძლოა მოგყვებოდეს გარკვეულწილად, მაგრამ ნახეთ, ჩვენ ჩამოყალიბებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს საზოგადოება. წარმოადგენთ, ადამიანი დაიბადა რაღაც ბიოლოგიური მონაცემებით, ხო? მას განვითარებისთვის ჭირდება საზოგადოება, მასში ჩადოს ის ყველაფერი კარგი, რაც საბოლოო ჯამში კარგ ადამიანურ პროდუქტს გვაძლევს. თუ მაგალითად ჩვენ ვიზრდებით სოციუმში, რომელიც განათლებულია, რომელიც მიზანსწრაფულია თავისი მიცნების, ოცნებების ასრულებაზე, შეიძლება გენეტიკურ კოდში საერთოდ არ მოხვდგანდეს ეს, მაგრამ ეს საზოგადოება გვიგებდეს ასეთი თავისთავად სოციალური ასპექტი უფრო დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, მაგრამ ვერ ვიტყვით, რომ გენეტიკური ასპექტის გათვალისწინება არ შეიძლება და ბიოლოგიური ასპექტი არ უნდა გავითვალისწინოთ. რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია, მაგრამ ცალსახად უნდა აღვნიშნოთ, რომ სოციალურ ასპექტს გაცილებით უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება და მინდა გითხრათ, რომ თქვენი ცხოვრებისეული მაგალითებიდანაც შეგიძლიათ აიღოთ, აი თუ დააკვირდებით თქვენს ირგვლივ არსებულ ადამიანებს, ხო, ამ ადამიანების ჩამოყალიბებაზე მხოლოდ და მხოლოდ ბიოლოგიურმა ფაქტორმა არ მოახდინა გავლენა, სოციალურმა ფაქტორმა დიდი როლი შეასრულა. თუ ჩვენ გვეყოლება მაგალითად ისეთი ადამიანი, რომელიც ბიოლოგიური ფაქტორიდან მომდინარე მოწყვლადია, ხო, შეგვიძლია ვთქვა, თუ ის სოციალურ გარემოში ჩავარდება, ძალიან მარტივად მოიქცევა სხვა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ. მაგრამ თუ კი ეს ადამიანი იქნება სოციალურ ჯანსაღ გარემოში, ჩვენ მივიღებთ ჯანსაღ ადამიანს და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში წამყვანი ასპექტი არის სოციალური ფაქტორები. იმედია, ნაოწურად უპასუხე თქვენ შეკითხვას. რა შეეხება ფსიქოლოგიის არს? ფსიქოლოგიის არსი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის დიახმადობა. არაფრის, ფსიქოლოგიის არსი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის ფსიქიკური და მენტალური მდგომარეობის სიმყარის შენარჩუნება. ფსიქოლოგია გვეუბნება, რომ იმისათვის, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი და იმისათვის, რომ ადამიანს ჰქონდეს კარგი მენტალური მდგომარეობა, აუცილებელია კავშირი ჰქონდეს მის ფიზიოლოგიურ მდგომარეობასთან. დაუშვათ, ამის მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ ის ფაქტორი, რომ თუ კი ადამიანი განიცდის სტრესს, რა თქმა უნდა, ეს არის ფსიქიკური პროცესი, ხო? ფსიქიკური პროცესთან გვაქვს საქმე. მაგრამ ფსიქიკურმა პროცესმა შეიძლება გამოვლინება, გამოიტანოს ფიზიოლოგიურ ჩვენებაში. მაგალითად, სტრესის შემთხვევაში შესაძლოა ადამიანმა დაიკლოს წონაში, შესაძლოა ადამიანმა დაიწყოს მაგალითად ხელების დაშავება, შესაძლოა გასცივდეს თმები, შეიცვალოს თმისფერი. სხვადასხვა ფიზიოლოგიური ჩვენებები შეიძლება გამოიწვიოს და სწორედ ამას პასუხობს ფსიქოლოგია. ის გვეუბნება, ჩვენ არ განვიხილავთ ადამიანის მხოლოდ ამ მხოლოდ ფსიქიკურ მდგომარეობას, არამედ ადამიანს როგორც მთლიანს. ეს მოიაც იმას, რომ აქ არის პარალელურად ფსიქიკური მდგომარეობა და ფიზიოლოგიური მდგომარეობა, რაც თავისთავადაც ასახად ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ დღევანდელობაში ფსიქოლოგიის არსის დაგება ძალიან მარტივია და იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი მიმართულებები ჩამოყალიბდა ფსიქოლოგიაში, მაინც ფიქრობ და მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანისთვის ფსიქოლოგია არის ის, რაც განსაკუთრებით მის ნაწილს ეხება და ფსიქოლოგია ყველა ადამიანისთვის არის ის, რაც მას სჭირდება. ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ფსიქოლოგიური მომსახურება და დახმარება გვჭირდება, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ჩვენ ჩვენი პრობლემის გაცნობიერებას ვახდენთ, ესე იგი. და თუ კი ვამბობთ, რომ აი შეიძლება მე მივიდე ფსიქოლოგთან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ფსიქოლოგი არ მჭირდება, უბრალოდ იმიტომ, რომ ვიღაცა მთხოვა, მე ერთ ვიზიტს მაინც ჩავატარებ, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რაღაცას ვერ ვაცნობიერებთ და ფსიქოლოგიაში გაცნობიერებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. რაც შეეხება ფსიქოლოგიის არსის და რაობის მდგომარეობას, რომ დავიწყოთ მაგალითად თუნდაც ანტიკური პერიოდიდან, იმდენ საინტერესო ფაქტორთან გადავიკვეთებით, თუნდაც როგორც არის მითოლოგია, ხო? აი ადამიანებს და ჩვენს წინაპრებს, როდესაც ჰქონდათ ესეთი საინტერესო დამოკიდებულება სულთან, განიხილავდნენ მას როგორც სულს და თვლიდნენ, რომ ადამიანის სიცოცხლისათვის აუცილებელი იყო სულის არსებობა. გადაგვიკვეთებით ისეთ წერტილთან, რომელიც მიგვანიშნებს, რომ ბერძნული მითოლოგიაც კი ფსიქოლოგიის დახმარებით შეიქმნა, იმიტომ რომ ადამიანებმა აი ამ მონაცემებზე დაკვირვებით შექმნეს რაღაც,
ღირებული, რაც მათ აძლევდათ ნახეთ სიმშვიდის საშუალებას, იმიტომ რომ თვლიდნენ, რომ აი ამ ყველაფერს აკონტროლებდა ღმერთები, ქალღმერთები და ეს ყველაფერი მომდინარეობდა მითოლოგიიდან. სინამდვილეში აქ უკვე ძირითადად ფსიქიკურ პროცესებზე იყო ყურადღება გამახვილებული და ეს შემდგომში კვლევებით დადასტურებულია. რაც შეეხება ფიზიოლოგიურ ჯანმრთელობას, რომელსაც განვიხილავთ ჩვენ ფსიქოლოგიის თვალსაზრისით, ია ზოგადად გავმიჯნოთ სამედიცინო თვალსაზრისით, როდის ჭირდება ადამიანს ფსიქოლოგის დახმარება და როდის ჭირდება სამედიცინო პერსონალის დახმარება. ხშირად წარმოვიდგინეთ ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც პაციენტი მისულა ექიმთან, რომელსაც ჭირდება სინამდვილეში ფსიქოლოგის დახმარება, ექიმი მას უნიშნავს მედიკამენტებს, სამწუხაროდ რომელიც არანაირ შედეგს არ იძლევა და მხოლოდ და მხოლოდ შედეგი გვეძლევა მაშინ, როდესაც პაციენტი მიმართავს ფსიქოლოგს. თუმცა სანამ ფსიქოლოგთან გადამისამართება მოხდება, საკმაოდ რთული პროცესებია გასავლელი, ხო? პირველ რიგში პაციენტმა უნდა დაასრულოს ექიმთან მკურნალობის მეთოდით, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად ექიმები დროულად გზავნიდნენ პაციენტებს ფსიქოლოგებთან და შემდგომში თავისთავად ფსიქოლოგიაც გულისხმობს საკმაოდ ხანგრძლივ მკურნალობის მეთოდს და ხანგრძლივ ჩარევას, გაჩნია პაციენტის მდგომარეობას, რა თქმა უნდა. ჩვენი დამოკიდებულებებიც, რომლებიც სამყაროს მიმართ გვაქვს, არის ფსიქოლოგიის შესწავლის ძირითადი საკითხი. იმიტომ რომ თუ დააკვირდებით, ჩვენ დამოკიდებულებებს რაღაცების მიხედვით ვიქმნით. ეს რაღაცები შეიძლება იყოს საზოგადოების ნორმები, რომლებსაც საზოგადოება ჩვენ გვთავაზობ და გვიწესებს. შეიძლება უბრალოდ ჩვენი შინაგანი სამყაროდან მომდინარე დამოკიდებულება იყოს და ფსიქოლოგია იმდენად იყოს შეზრდილი ფილოსოფიის მეცნიერებასთან, იმდენად იყო ფილოსოფიის ნაწილი, რომ შემდგომში როცა გამოვიდა მისგან და გამოიჩინა, მიუხედავად აი ამ ძალიან ბევრი სხვადასხვა დისციპლინის ჩამოყალიბებისა და სხვადასხვა დარგის ჩამოყალიბებისა, ნახეთ, როდესაც ეგზისტენციალურ საკითხებთან მივდივართ, ფსიქოლოგია ისევ ფაქტობრივად ფილოსოფიურ საწყისებს უბრუნდება. თუ მაგალითად ჩვენ ვსვამთ კითხვას: ვინ ვარ მე? რა მინდა მე ამ სამყაროში? რატომ მოვევლინე ამ სამყაროს? რა უნდა გავაკეთო? ეს თავისთავად არის ფსიქოლოგიის საკითხისთვის დასმული შეკითხვები, მაგრამ ონტოლოგიის საკითხიც არის და ფილოსოფიასაც მოიაზრებს. იმიტომ რომ ჩვენ ვუბრუნდებით იმ საწყისებს, რაც გულისხმობს ჩვენი დაბადების საწყისებს. და ნახეთ, ეს ორივე არაჩვეულებრივად და იდეალურად ერწყმის ერთმანეთს. და მე ჩემი დაკვირვებით მინდა ვთქვა, რომ ფილოსოფიამ ძალიან კარგი ბაზისი მისცა ფსიქოლოგიას. თუ კი ჩვენ ვამბობთ დღევანდელ დღეს, რომ ფსიქოლოგია ეს არის ყველაზე თავისუფალი მიმართულება, სადაც თავისუფლება სწორედ ისეთივე გაგებული ტერმინია, როგორც ფილოსოფიაში, იდეალურად ერწყმიან ერთმანეთს და იდეალურ, კარგ შეთანხმებულ კავშირს იძლევიან. დღევანდელ დღეს, რომ დავსვათ შეკითხვა, აი ნებისმიერ ადამიანს რო ვკითხოთ, რა არის ფსიქოლოგია, ყველა გაგცემს რაღაც გარკვეულ პასუხს. დღევანდელ დღეს მე მინდა დაგისვათ თქვენ შეკითხვა: რა არის ფსიქოლოგია? თქვენი აზრით, რას გულისხმობს ის და რას მოიაზრებს ის? ვის უნდა, რომ აი თავისი აზრი დააფიქსიროს ამასთან დაკავშირებით? აი თქვენთვის რას გულისხმობს ფსიქოლოგია? არ არის საჭირო, რომ ეს იყოს მეცნიერულად დამტკიცებული ტერმინებით გამოთქმული მოსაზრება. აი უბრალოდ თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? რას გულისხმობს თქვენთვის ეს? ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება ჩვენთვის. თუ გიფიქრეთ ამაზე. ვიტყვი. კი ბატონო, გისმენთ? გისმენთ, ხო ბატონო? ანუ გესმით ხო ჩემი ხვა? კი. მე ფსიქოლოგია, როგორც თქვენ აღიშეთ, დასაწყისში სწავლის მეცნიერებაა, მაგრამ ფსიქოლოგია ჩემთვის მოიცავს აზროვნებას პირველ რიგში ადამიანისთვის, მეხსიერებას და ბევრი სეთნიუანსებს, რომელიც ადამიანს ეხმარება ყოფერების გააზრებაში თუნდაც. აი, კი ბატონო. ეხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში, ამის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელი არის, აი ეს რაღაცები წვრილმანები ვითომ თუ არ გავაანალიზებ. კარგი. ეხა სპეციალისტი არა, მაგრამ არ ვიცი რამდენად სწორად ჩამოვაყალიბე ჩემი აზრი.
არა, ქალბატონინო, არაჩვეულებრივად ჩამოყალიბეს თქვენ თქვენი აზრი. მე წინასაც აღვნიშნე. ფსიქოლოგია ყველა ადამიანისთვის არის ის, რაც ძირითადად შემთხვევებს პოვებს მის საკუთარ თავთან. თქვენთვის ნახეთ, ფსიქოლოგია არის უბრალოდ ფილოსოფიის თანაზი არის და თქვენ დაუბრუნდით წაღან იმ ონტოლოგიურ საწყისებს, რაზეც აი ცოტა ხნის წინ მე ვსაუბრობდი. ძალიან კარგია ეს პასუხი, ძალიან მომეწონა და ძალიან კარგი წარმოდგენა გაქვს ფსიქოლოგიის შესახებ, მაგრამ ნახეთ, ქალბატონმა ნინომ აღნიშნა, რომ თუნდაცო ყოველდღიურობაში ჭირდება ჩვენ სხვადასხვა რაღაცების გადასალახადო. ძალიან კარგია ის, რომ თქვა, ნახეთ, როგორი საკითხი წამოწიეთ ჩვენ წინ. ფსიქოლოგია ჩვენი ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილია. ჩვენ ყოველდღიურობაში ვაწყდებით პატარ-პატარა პრობლემებს, მაგალითად სამსახურში, პირად ცხოვრებაში, ოჯახში. თუ კი კარგად მზად ვიქნებით ემოციურად, ხო, კარგი მდგომარეობა გვექნება, ჩვენ ნებისმიერი ფაქტის გადალახვა შევძლებთ. და ეს არის სწორედ ფსიქოლოგიური მდგომარეობები, რომლებიც გვიმარტივებენ ცხოვრებას. ნახეთ, მარტივად რო ავიღოთ, კომპლექსები. რამდენ ადამიანს აწუხებს კომპლექსი? ძალიან ბევრს. და კომპლექსი ძალიან ბევრნაირია, ხო? შეიძლება გქონდეს მეტყველების კომპლექსი, ჩაცმულობის კომპლექსი, შესაძლოა გქონდეს გარეთ გასვლის კომპლექსი, შესაძლოა არ მოგწონდეს ჩვენი თითები, ჩვენი თმა და აი ამ ვიზუალურ კომპლექსებს ვაწყდებით ყოველ დღე, სარკეში არ უყურებდეთ ჩვენ თავს, მაგრამ ნახეთ, ფსიქოლოგია რაც გვეუბნება, შეიყვარე შენი თავი ისეთი, როგორიც ხარ. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად ჩვენს ყოველდღიურობაში ფსიქოლოგია გვეხმარება დავძლიოთ ყველა ის წვრილმანი საკითხი, რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენს ცნობიერებაზე, ჩვენს გონებაზე. თუ კი თქვენ თავს დადგუნულად გრძნობთ, თუ კი ერთ დღეს უბრალოდ გაიღვიძებთ პანჯარაში, გაიხედავთ და დაინახავთ, რომ მზე არ არის ისეთი კაშკაშა, როგორიც გუშინ იყო, თუ თქვენ რაღაც გარკვეული მწუხარება შემოგაწევთ, თუ კი თქვენ რაღაც გარკვეულ სევდას იგრძნობთ, აი ფსიქოლოგიას რომ დაუბრუნდეთ, იქ დაინახავთ, რომ მე რა არის, რომ ამ წუთას მზე არანათებს ისე კაშკაშად, როგორც გუშინ იყო. აი შეიძლება 5 წუთის შემდეგ ყველაფერი შეიცვალოს და თქვენც უკვე გუნება განწყობილება გეცვლებათ, ხო? ანუ ფსიქოლოგია გვეხმარება რაღაც საკითხები უფრო მარტივად დავინახოთ, უფრო დადებითი პოზიტიური მხრიდან შევხედოთ და ნახეთ, დადებით და პოზიტიურ მხარესთან აუცილებლად უნდა ვისაუბროთ განწყობილებაზე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ფსიქოლოგიაში განწყობილებას და დარწმუნებული ვარ, ჩვენ წინასწარ ვიქმნით სხვადასხვა განწყობილებებს, ხო? აი მაგალითად, თუ კი გამოცდაზე შევდივარ და გამოცდაზე მეუბნებიან, სანამ გამოცდაზე შევა, წინა დღე ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ იცი, ძალიან რთული საგანია და ძალიან რთული გამოცდა. აი ერთი წლის წინ მე ვაბარებდი და ძალიან გამიჭირდა ამის ჩაბარება. რა თქმა უნდა, ჩვენ საღამოს ვიძრგუნებით და ვამბობთ, რომ აი მე ღმერთო, იმას ძალიან გაუჭირდა, ჩვენს გაგვიჭირდება, ჩვენთვისაც ძალიან რთული იქნება, მაგრამ ვივდივართ იქ, ხდება ძალიან მარტივი ტესტი, მაგრამ ჩვენ გუნება განწყობილება იმგვარად მოვატრიალეთ და იმგვარად შევანაცვლეთ, რომ ჩვენი ტესტი საერთოდ დარჩას მარტივი, პირიქით გვერთულება. ფსიქოლოგია ამ შემთხვევაში გვეუბნება იმას, რომ ჩვენ უნდა ვმართოთ ჩვენი აზრები და წარმოდგენები. მაგრამ იმისათვის, რომ ჩვენი აზრები და წარმოდგენები ვმართოთ, აუცილებელია, ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი რამ. გქონდეს ემოციური ინტელექტი ძალიან მაღალი. და რა არის ემოციური ინტელექტი? რის საშუალებას გვაძლევს? თუ კი ჩვენ გვექნება ემოციური ინტელექტი მაღალი, შეგვეძლება ჩვენი ნებისმიერი გრძნობა ვაკონტროლოს. მათ შორის ისეთი გრძნობა, პირველადი გრძნობა, აი დავუშვათ, მოხდეთ ასეთ შემთხვევაში. ჩვენმა მეგობარმა ძალიან დიდი ხანი გვალოდინა რაღაც შეხვედრაზე, ეს იყო ოფიციალური შეხვედრა და აუცილებლად დროზე უნდა მისულიყავით, იმიტომ რომ რაღაც ხელშეკრულებას აფორმებდით ძალიან დიდ კომპანიასთან. მილიონებზია დაუშვათ საუბარი. თქვენმა მეგობარმა დააგვიანა, თქვენს დაგვიანება არ გაპატიეს და ხელშეკრულებაზე ხელი ვერ მოაწერეთ. დაკარგეთ ისე რომ ვთქვათ პროექტის მიღების შანსი. თუ კი ჩვენ გამოხატავთ ჩვენს ემოციას ასე, რომ აი შენ რო დააგვიანე, მე იმის გამო ვერ გავაკეთე და მე იმის გამო ვერ შეძელი, ეს არ იქნება სწორი. თუ კი ჩვენ ემოციურად მაღალი ინტელექტი გვექნება, მოძებნით ისეთ ფორმას, რომ ჩვენ მეგობართან არსებული პრობლემაც მოვაგვაროთ და აი ის დიდი პრობლემაც, რაც კონტრაქტის გაფორმებას ეხება. ამისათვის აუცილებელია, რომ ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა იყოს სტაბილური და ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობა თუ სტაბილურია, ჩვენც ვართ ძალიან ჰარმონიულ მდგომარეობაში ჩვენს ორგანიზმთან, სხეულთან და ჩვენს გონებასთან. და ნახეთ, როდესაც თქვენ ბედნიერი ხართ,
ბედნიერია თქვენი გონებაც და თქვენი სხეულიც, ხო? მაგრამ როდესაც თქვენ განიცდით უბედურებას სევდას, უბედურია თქვენი სხეულიც და თქვენი გონებაც. და ჰარმონიული მდგომარეობა და ოქროს ზღვრის შენარჩუნება მართალია ძალიან რთულია. თქვენ მეტყვით ალბათ, რომ ხშირად ზოგჯერ შეიძლება ისე უცებ დავკარგოს თავი, ისე უცებ მოვექცეთ ემოციების გავლენის ქვეშ, როგორ შეიძლება ეს ფსიქოლოგიით ვაკონტროლოთ? ძალიან მარტივად. თუკი ჩვენ ყოველ დღე ვიმუშავებთ ჩვენს თავზე იმ მიდგომებით, რასაც ფსიქოლოგია გვთავაზობს, იმ პოზიტიური ასპექტების დანახვით, რასაც ფსიქოლოგია და ფსიქოლოგები გვთავაზობს, დამერწმუნდეთ, შედეგი ყოველთვის გვექნება. და აი, ეხლა თავში მოხდა ძალიან საინტერესო მონაწერი მარია მოდებაძეს. მარია მიწერს ასეთ რამეს: ფსიქოლოგია არის სამყარო, ცხოვრება არ არსებობს ისეთი რაღაც, რასაც ფსიქოლოგიასთან ვერ ვუყოვით კავშირს. მარიამ ძალიან საინტერესო და კარგი პასუხია. ნამდვილად გეთანხმები, ვერ ვიპოვით ცხოვრებაში ისეთ წერტილს, სადაც ფსიქოლოგიასთან კავშირი და კვეთა არ არსებობს. მაგრამ ნახეთ, თქვენ დაიჭირეთ ეს წერტილი და იპოვეთ ეს წერტილი და აღნიშნავთ, რომ არსებობს, მაგრამ ყველა ვერ იჭერს ამ წერტილს. ყველასათვის ეს წერტილი არ არის ესე მიღწევადი. აი, რუსკას უნდა, მე მგონი, შეკითხვის დასმა ხელი აქვს აწეული. რუსკა, გისმენ? მოგესალმებით პირველ რიგში, თუ ისმის ჩვენ, მაინტერესებს. კი, კარგად ისმის. კი, აი, მარიამის კომენტარს დავეთანხმები, რომ არ არსებობს ისეთი რაღაც, რაც ფსიქოლოგიას არ მოიცავს და ფსიქოლოგია არ მოიცავს ზოგადად პრობლემას. მე თვითონ ფსიქოლოგიის ბაკალავრის სტუდენტი ვარ, მესამე კურსზე ვარ და თავიდან რომ ჩავაბარე, მქონდა ძალიან ბევრი პრობლემა. და აი, როდესაც ზოგადად ეს მეცნიერება მოიცავს სამ კითხვას, ხომ? რა, როგორ და რატომ? და ყოველთვის მქონდა ხოლმე ის განცდა, რომ ჩემს თავში პასუხს ვეძებდი რაღაც პრობლემაზე. და ჩაბარების შემდეგ უკვე გავიაზრე ეს პრობლემა და ჩემ თავს ისმევდი უკვე კითხვას, რომ აი, რატომ მოხდა, რა მოხდა, რა მიმიყვანა ამ მდგომარეობამდე და როგორ გადავჭრა უკვე ეს პრობლემა. და აი, რუსკა, მე მინდა კითხვა, აი, ჩაბარების შემდეგ დაახლოებით რამდენი ხანი დაგჭირდა, რომ აი ეს ყველაფერი გაგეცნობიერებინა და მიგეღო როგორც ფაქტი? აი, მეორე სემესტრი, ნუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, როგორც თქვენი კურსელი დეობნებოდა და მეგობარი რთულად მეჩვენებოდა. თუმცა იმდენად მაინტერესებდა ეს საგანი ზოგადად და ეს მეცნიერება, რომ იმდენი რაღაც მომცა ფსიქოლოგიამ, რომ უკვე მეორე სემესტრიდან გააზრებული მქონდა და აი შეხორცებული მქონდა, ასე ვთქვათ, ჩემ სულსა და სხეულში, რომ აი ეს იყო ის, რაზეც მე ჩამებარებინა და ძალიან, ესე ვთქვათ, მარტივი არ არის, მაგრამ ვცდილობ, რომ მარტივად წავიყვანო უკვე სვლელობა და უფრო გავღრმავდე ამ მეცნიერებაში. კი, ბატონო, ძალიან დიდი მადლობა რუსკა შენი პასუხისათვის. მართალია, ნახეთ, რუსკამ თქვა, რომ გარკვეული, რუსკას ნათქვამის მიხედვით შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ გარკვეული დრო დასჭირდა იმისათვის, რომ გაეცნობიერებინა და მიეღო. მართალია, რუსკას მხოლოდ ამ მხოლოდ 6 თვე დასჭირდა და 6 თვე ბევრი არ არის, დამიჯერეთ, ადამიანებს ზოგჯერ წლების სჭირდება იმისათვის, რომ ეს ყველაფერი გააცნობიერონ და მერე ფაქტად მიიღონ. აი, ფსიქოლოგია ამაში გაცილებით ძალიან დიდი წვლილის დახმარებას აკეთებს ყოველთვის და დახმარებას გვიწევს, იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ შეიძლება რაღაც ფაქტი გაგების დონეზე გავიგოთ, მაგრამ ვერ გავაცნობიეროთ და ვერ მივიღოთ. განსაკუთრებით თუ კი ეს იქნება ისეთი საკითხები, რომლებიც მაგალითად ჩვენს პერსონალურ მდგომარეობებს შეეხება. აი, დავუშვათ მაგალითად, მე ვარ ისეთი მასწავლებელი, რომელიღაც სტუდენტს არ მოსწავლეს, არ მოსწონს და აი ეუბნება, რომ იცი, მე რატო არ მომწოხარ შენ, იმიტომ რომ ხმის ტემბრი გაქვს რაღაცნაირი მჭექარე. და რომ დავიწყო მაგალითად ფიქრი იმაზე, რომ ალბათ ეს ბავშვი მართალია, იმიტომ რომ მე შეიძლება ჩემს ხმის ტემბრში რაღაცებს ვცვლი, რაღაცებს ჩემი ემოციების მიხედვით ვუცვლი, და რომ დავიწყო ამის გაცნობიერება, რომ ის ბავშვი მართალია, რა თქმა უნდა, პრობლემის აღმოფხვრასთანაც მივალ და ის ბავშვი აღარ მეტყვის, რომ მე მისთვის რაღაც ცოტა ისეთი ვარ მჭეხარე, პირიქით მეტყვის, რომ აი, ცეთ თქვენ ძალიან სასიამოვნო ხმა გაქვთ და ამის გაცნობიერება სწორედ ფსიქოლოგიის გზით არის შესაძლებელი და იმ ფაქტორების გათვალისწინებით, რასაც ფსიქოლოგია გვთავაზობს. თუმცა აი, როდესაც ვამბობთ, რომ აი დავითი წერს, რომ ფსიქოლოგია პოზიტიური განწყობის შენარჩუნების და სულიერი ჰარმონიის პონის საშუალებაო. კი, დავით, ძალიან სწორი პასუხია. ამის საშუალებას გვაძლევს ფსიქოლოგია და კიდევ რაც განსაკუთრებული და მნიშვნელოვანია და თუნდაც ძველ საბერძნეთში და ანტიკურობიდან ითვალისწინებდნენ, ჩვენ ფსიქოლოგია გვეხმარება ოქროს შუალედის პონაში. თუ კი ყველა ადამიანი თავის ოქროს შუალედს იპოვნის, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ
თქვათ, რომ ის იპოვის საკუთარი ბედნიერების გასაღებს. მაგრამ თუ კი ამ ოქროს შუალედის ძებნაში რაღაც მაინც ერთი დეტალი გამორჩება, ვერ მიიღებს ის თავის კუთვნილ ბედნიერებას და ვერ იქნება იმ ჰარმონიაში და იმ კარგ გუნება განწყობილებაში, რომელსაც ასე რომლის პროპაგანდასაც ასიახდენს ძირითადად ფსიქოლოგია. ეხლა მე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ცოტა ისეთ საკითხებზე, რომლითაც ფსიქოლოგია ინტერესდება და ეს არის საკმაოდ მძიმე საკითხები, ხო, როგორც არის მაგალითად დამოკიდებულებები მავნე ნივთიერებებზე და საკმაოდ მნიშვნელოვანია დამოკიდებულებები ადამიანებზე. ჩვენ რომ ვამბობთ ფსიქოლოგიაში მოვიაზრებთ ყველაფერს იმას, რაც ჩვენს გარშემო არსებობს, თავისთავად გულისხმობთ, რომ ესეც უნდა მოვიაზროთ. რატომ ხდება ადამიანი დამოკიდებული რაღაცაზე? აი, რა ახსნას აძლევს ფსიქოლოგია ამას? ადამიანი დამოკიდებული რაღაცაზე ხდება იმ შემთხვევაში, თუ კი ის არის მოწყვლადი ტიპი. ანუ მაგალითად ძირითადად ნამდვილად დამოკიდებულებას იწვევს გარემო ფაქტორები და სოციალური ფაქტორები, ძალიან კარგად ვიცით ეს, და ასევე მავნე ნივთიერებებზე დამოკიდებულებას, ან თუნდაც არასწორ ადამიანზე დამოკიდებულებას იწვევს ჩვენი ემოციური მოწყვლადობა. ფსიქოლოგია ამ შემთხვევაში რასაკეთებს იცით? გვეუბნება, რომ რაღაც უნდა შევცვალო აუცილებლად, მაგრამ რა თქმა უნდა, რომ გითხრათ, რომ ყოველთვის ამართლებს ეს საშუალებას და ყოველთვის გამოსწორების გზაზე მივყავართ, ვერ გეტყვით ნამდვილად, იმიტომ რომ ზოგიერთი ადამიანის შემთხვევაში ფსიქოლოგია ვერ არის ის ხელჩასაჭიდი, რაც უნდა იყოს, მაგრამ გარკვეულ წილად ძალიან დიდ ზეგავლენას ახდენს ადამიანის ცნობიერებაზე, ფაქტობრივად იგი მენტალობას ცვლის. ნახეთ, სანამ თქვენ ფსიქოლოგიური წიგნების სტატიების კითხვას დაიწყებდით, დარწმუნებული ვარ, ამა თუ იმ საკითხზე გექნებოდა სხვანაირი შეხედულება. მაგრამ ოდესაც გაიცანეთ აი იმ ლიტერატურას, რაც ფსიქოლოგიაში გვაქვს მოცემული და არსებობს, რაღაცების მიმართ მიდგომებს შეიცვლიდით და ამ მიდგომების ცვლილება პირველ რიგში თქვენი ინტელექტუალური სიმაღლის ცვლილებას გამოიწვევდა. ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია, ხო? ჩვენ რაღაც ახალის გაგების დროს მართალია ყოველთვის ვიზრდებით, მაგრამ როდესაც ფსიქოლოგიას ეხება საკითხი, ეს გაზრდა უფრო კარგად ჩნდება და უფრო კარგად არის წარმოდგენილი. მე ახლა გაგიზიაროთ თქვენ რამოდენიმე ტესტი, ორი ტესტი მაქვს და მჭირდება მოხალისეები, რომლებიც დამეხმარებიან და ჩაერთვებიან ტესტების შესრულებაში, ხოლო და მხოლოდ თქვენი პასუხები მჭირდება. და თუ შეიძლება რომ დაფიქსირდეთ, ვის გინდათ ტესტში მონაწილეობა მიიღოთ, ვის გინდა რომ ექსპერიმენტის ნაწილიყოთ, ხელი აწერთ, თუ შეიძლება. მეც ვისარგებლებ ამასობაში და გაგიზიარებ ეკრანს. უკაცრავად გამარჯობა. It's me, Chen. Ismet. სამწუხაროდ კამერა არ მიმუშავებს და ესე რომ ჩაგერთოთ შეიძლება? კი, როგორ არა, მთავარი არა თქვენ ხედავთ დეთ ყველაფერს, თალბატონო ელენე. თავარია თქვენ ხედავდეთ ყველაფერს. კი, ბატონო, ჩავერთვებ. აი. კარგით, ელენე. მინდა შეხედოთ, დააკვირდეთ თქვენს ეკრანზე მოცემულ, ნახეთ ქვედა სურათს, რომელიც პირველი ნომრიდან იწყება. არჩიოთ ის სასურველი სურათი, რომელმაც მიგიზიდათ და დაგვისახელოთ ნომერი. აი, მერვე ნომერს ვიტყოდი. მერვე ნომერი. ქალბატონო ელენე, თქვენ მერვე ნომერი რატომ მოგეწონათ? აი, თქვენი მოწონება რითი დაიმსახურა? რა არის მასში განსაკუთრებული? რაც გამოკვეთილია, თქოს ქალის ფიგურა, არ ვიცი რაღაცნაირად, ცოტა ჩემ თავსაც მიმომსგავსი, არ ვიცი რატო, მაგრამ რაღაცნაირად მიმიზიდა, უფრო გარკვეული იყო რაღაცა ფიგურა. კი ბატონო, აი ამ ფოტოსთან დაკავშირებით, აი ამ ნახატთან დაკავშირებით, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ? თქვენი აზრით, აი ამ სურათის ახსნა და განმარტება რა შეიძლება რომ იყოს? შეგიძლიათ თქვენებური განმარტება რომ მოგცეთ აი ამ სურათის? არ ვიცი, რაღაც უფრო ინდივიდუალიზმთან შეიძლება იყოს კავშირში, არ ვიცი, ცოტა სინაზესთან ალბათ, ესეც არ ვიცი. კი ბატონო, აი თუ დაასრულეთ, მე თქვენ მოგცემთ მერვე ნომერის განმარტებას. ნახეთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რაღაც შემსხასიათან გავაიგივეო. ნახეთ, თქვენს თავზე პროექცირება მოახდინეთ, ანუ გადაიტანეთ ეს თქვენს თავზე. მერვე სურათი გამოხატავს, ნახეთ, რომანტიკულ, მეოცნებე და საკუთარ თავში
კარგად დარწმუნებულ ქალს, რომელსაც ჯერ არ რომ სასიყვარულო ურთიერთობებში ყოველთვის მიაღწევს წარმატებას. ნახეთ, რამდენად დარწმუნებულია ყოველთვის ჯერა, რომ სასიყვარულო ურთიერთობაში ყოველთვის გამარჯვებული იქნება, ყოველთვის სასურველს მიიღებს და ყოველთვის სასურველ ადამიანს შეესწუდება. თქვენ ფიქრობთ, რა ესეთ დამოკიდებულება გაქვს თქვენი რომანტიკული ურთიერთობებში? კი, ვერთ ახმევის ხოთაინორის კი. ან სრულებით არ არის, მაგრამ მეტნაწილად კი ვეთანხმები. ანუ თქვენ ნამდვილად გიპოვნიათ თქვენი თავი ამ ტესტზე და ეს არის თქვენი ხასიათის ნაწილი. აბა მეორე მოხალისე ვინ იქნება? ვის აქვს სურვილი რომ მეორე იყოს? ისმენთ? კი ბატონო, არ შე თქვენი სასურველი ნახატი? მეორე სურათს. მეორე სურათს. კი ბატონო, აი თქვენი მოლოდინები გაგვიმხილეთ ამ სურათის მიმართ, თუ შეიძლება. ეს სურათი რაღაცა ძალიან გავს ჩემს ცხოვრებას. დაბრა ეს შავი ფონი არის და აი ამ ეტაპზე ვარ ძალიან გადაღლილი. მაგრამ ამ გადაღლილობას აი გაზდერს სხივი და წინაც განათებული არის და აი ეს არის ზუსტად ჩემი ცხოვრება. ამ წუთში კი ვარ კი გადაღლილი ვარ და მაქვს პერიოდები რომ მოვზუნდები ხოლმე, მაგრამ კი როგორც გავიხედა, ყველაფერი განათებული მეჩვენება და ვიცი წინ რა იქნება. რაღაცა თითქოს ყოველთვის დაგეგმილი მაქვს ჩემი ცხოვრება. აი ძალიან კარგად მიგიგნიათ საკუთარი ხასიათის მდგომარეობა, ძალიან კარგად მიგიგნიათ თქვენი რეხლანდელი მდგომარეობისათვის, იმიტომ რომ ნომერი 2 გამოხატავს ხასიათის არაორდინალურ ტიპს. ნახეთ? არაორდინალურ ტიპს. მაგრამ ეს არაორდინალური ტიპი არის თავის ცხოვრებაში ძალიან დამოუკიდებელი, ყარად დგას საკუთარ, ნახეთ, საკუთარ ფეხებზე და რას გულისხმობს ყარად დგომა საკუთარ ფეხებზე? ეს კი გადატანით უხეში ნათქვამია, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ საკუთარი თავისთვის დასაყრდენი თვითონ არის. და თქვენ სწორად აღნიშნეთ, შავი ფონი გაზდის, მაგრამ სხივით თან ერთვისო. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამოვარდნილი ხართ რაღაც მდგომარეობიდან და მოცემულობებიდან, მათ შორის სტანდარტებიდანაც, მაგრამ ის სხივი, რომელიც ამ ნახატის თანდევია, გაძლევთ იმის საშუალებას, რომ დროთა განმავლობაში იმ მოცემულობებს და საწესებს დაუბრუნდეთ, რაც თქვენ გსურთ და ფიქრობთ, რომ თქვენ თქვენი ნახატი იდეალურად იპოვნეთ. კი. ხელი კონდა აწეული. კი, ბატონო, რაღაცის გაკეთება მინდა, გეგმავ და მე უდგები ამის განხორციელებას და ყოველთვის მჯერავს ადამიანის გონება, რასაც დაიჯერებს, რომ მიხდებოდია, ყოველთვის სრულდება. კი, ბატონო, აი ძალიან კარგია, ხალბატონო, ნინო საკუთარ თავში ამის ძალას თუ პოულობთ. აუცილებელია ეს საკუთარ თავში ამის ძალა ვიპოვოთ და ფსიქოლოგია ამასაც გვაძლევს. დიდია. აქ ძგესტებიან ძირითად უფრო სტუდენტები არიან. დია. ფსიქოლოგიის და მე სტუდენტი არ ვარ, მე ვარ ამჟამად თვითმასწავლებელი. ძალიან სასიამოვნოა, თქვენ ძალიან ახლოს ყოფი ხართ ფსიქოლოგიასთან, მინდა გითხრათ. აი პატარა არა ვარ. 47 წლისა ვარ და მე როცა დავიწყე ფსიქოლოგიის შესწავლა და დავიწყე ინკლუზიის განვითარება, ყველა მეუბნებდა რომ მე რაღადროს ეკარი. აი, კარგია, რომ ყველა დაზმოს არ დაუჯერეთ და თქვენი ნაბიჯები გადადგით ამ საქმეში. გადავდგი და იმ პერიოდშიც კი, როცა მე უფრო ნუ ყველაფერი ჩაწყობი ხდება, მე ვიცოდი, რომ ზუსტად ვაკეთებდი იმას, საქმედოდა და ზუსტად ამაქვს რაცდოდა. ძალიან მიხარია, წარმატებებს გისურვებთ კარიერულ განვითარებაში და ცხოვრების სარბიელზეც. სალომე ნაჭყებიას ვთხოვრობ არჩიოს თავისი სასურველი სურათი. მოგესალმებით. მეცხრე სურათს დავადგეთ ხოლმე. მეცხრე სურათ, სალომე, ძალიან კარგი. რა მოდინები შეიძლება ამ სურათს? საერთოდ ამ ნახაზე რა დაინახე? მინდა შეგეკითხლა. ნუ ერთჯერადი დანახვით დავინახე გოგონა, რომელიც შემოწმოდგენით ინსტრუისკენ მიდის. ძალიან კარგია. რა მოლოდინები გაქვთ ამ სურათთან? თქვენი აზრით ეს გაამართლებს იმ სურვილებს, ახლა რაც თქვენ წარმოიდგინეთ? ნუ რადგან წარმოიდგინე, ანუ მოლოდინით მაქვს. ამიტომ გონია, რომ რაღაცის მიღწევას ცდილობ და ყოველთვის წინ მიდევ.
კი ბატონო, ქალბატონო სალამე, თქვენი პასუხი იდეალურად შეესაბამება სწორედ თქვენს არჩევას რაც, იმიტომ რომ ეს არის იმ ადამიანის ხასიათი, რომელიც არის დინამიური, სულ აქტიურია, სულ ხმედების კენის სწრაფის და ნახეთ, სურს რაღაც ახალი შექმნას. თუ კი თქვენ აქ ხალი დაინახეთ, რომელსაც ხელი აქვს გაშვერილი ცისაკენ, ხო? ნახეთ, რაღაც ახალი შექმნის სურვილს ნიშნავს და როგორც ჩანს, თქვენც ასეთი ხართ, ხო? აქტიური, დინამიური რაღაცის ქმნადობას ცდილობთ, სულ და საკუთარი თავის დაიგივება ამ ნახატთან შეძლებთ. იმედია თქვენი მოლოდინები გაამართლა, ხო, ამ ნახატის აღწერამ. თუ ვერ გაამართლა, ანალოგიურად ვფიქრობდი მე. ძალიან მიხარია, რომ ესეთი ბრძანდებით. ქალბატონ ლალა ლანა ბალანჩივაძეს შეუძლია აირჩიოს თავის სასრული ნახატი. გამარჯობა, ჩემი ყურადღება მეოთხე ნახატმა მიიქცია. არ ვიცი რატომა სინათლესთან, სითბოსთან ასოცირდება ეს ნახატი. მუდმივად რაღაცას ანათებს და ასე. კი ბატონო. ფაში ესე იგი დადებითი განწყობა გამოიწვია და მიგიზიდათ ამ ნახატმა. დიახ. ძალიან კარგი ლანა, მინდა გითხრათ რომ ნამდვილად დადებითი განწყობის გამომწვევია ეს ნახატი, იმიტომ რომ ეს ნახატი მოიაზრებს მიწის ნიშანს. რომელიც მყარომ სადაც ადამიანი ხასიათდება მყარის ხასიათით, რომელიც დამოკიდებულია მხოლოდ მხოლოდ მის თავზე, აქტიური და კმედითია და ნახეთ, არ სჭირდება არავის დახმარება. მათ შორის არც მეგობრების, არც ოჯახის წევრების, არავისი. თვითონ შეუძლია საკუთარი ნაბიჯებით შექმნას ყველაფერი. თქვენი აზრით, თქვენ ხართ ასეთი ხასიათის მქონე ადამიანი? გამეხარ და იმიტომ რომ ზოდიაქოცდაც მიწის ნიშანი ვარ და რაღაც კარგი იყო. კარგად შეგეჩერეთ, ალბათ ფერებად განაპირობა. კი. მადლობა. ძალიან მიხარია. ხელი აქვს აწეული, მე მგონი ტელეფონის ნომერი უწერია და გისმენთ, თქვენ სახელი არ წერია, ვერ წავკითხავ. გისმენთ, შეგიძლიათ არჩეთ ნახატი. აჰა, აი ხელი ჩაწია, როგორც ჩანს, აღარა აქვს სურვილი. სხვას ვისუნდა. აბა, კარგად შეხედეთ. სხვას ვის გაქვს სურვილი? თუ არ არის ამ სურვილები ერთს ვიტყვი, ანუ უცებ ეფექტს სხვა ახთენს და ანუ რაღაც პირველი ნახატიც და მრავალ ფერონებასთან ასოცირდება და იმედია სწორი დამოკიდებულება შევიქმნენი. რავალფეროვნებასთან ასოცირდება, ნამდვილად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ რავალფეროვნებასთან ასოცირდება, იმიტომ რომ პირველი ნახატის განმარტება როგორია, იცით? ეს არის სიცოცხლით ახსავსი ადამიანის ტიპი, რომელიც აი ისეთივე მდგომარეობაში და მდგომარეობაში, როგორც ჩვილი ბავშვი, რომელსაც არავითარი საზრუნავი არ აქვს, მხოლოდ მხოლოდ მისი თავი აბარია და მისი ცხოვრება არის ძალიან ლაღი. ასეა ხო ჩვილი ბავშვის ცხოვრება. თუ თქვენ ნახატს კარგად დააკვირდებით, აი შუა წერტილში ემბრიონი შეიძლება დაინახოთ. კი, კი, ახლა რომ თქვით, კი. ახლა რომ თქვით განმარტება, შეგვიძლიათ დავინახოთ ნამდვილად ჩემი აზრით. კი ბატონო, ნამდვილად ასეა. თუ კი სურვილი არავის არ გაქვთ, აირჩიოთ სასურველი ნახატები. ალბათ იმიტომ რომ ვიღაცემა უკვე დაგასწრეს და თქვენთვის სასურველი სურათები არჩიეს. მაშინ მოდით ასე მოვიქცეთ. მე გადავხედავ, აი იქნებ ვინმე ხელი არ დამინახავს, რო არ დაგჭეს და რო არ გაგვინაწყენდეს. აი ჩემი არჩევანი იქნებოდა პირველი ნახატიო ანასტასია წერს. კი ბატონო, ანასტასია ძალიან კარგია. თუმცა მინდა რომ დააფიქსიროთ თქვენი აზრით, ხმამაღლა გამოთქვათ თქვენი დამოკიდებულება ამ ნახატების მიმართ. თუ კი ვინმეს რაიმეს თქვენი სურვილი გაქვთ და ისევ გინდათ რომ ნახატი არჩიოთ, მე შემიძლია ეს ნახატები დავაბრუნო. აი თუ კი ვინმეს გნებავთ რომ ნახატები არჩიოთ. ეს რას ნიშნავს? დაბრუნდოვანი და ძალიან საინტერესოა. მეექვსე ნახატი. დაგიბრუნებთ ახლავე ქალბატონო ნინო მეექვსე ნახატს და ძალიან ბუნდოვნების და საინტერესოების უკან ჩანს შრომის მოყარე ადამიანის ხასიათი, რომელსაც სურს რაღაც აკეთოს ყოველთვის. ოღონდ ნახეთ საათ ოჯახში. ოჯახში ფუსფუსისაკენ მიდრეკილი ადამიანია, რომელსაც უნდა რომ მისი სამოსახლო და ის სივრცე, სადაც თვითონ ცხოვრობს, სულ ყოველთვის იყოს როგორ იცით, მოწესრიგებული. თანაც ხლავი და ბარაქიანი. ამიტომ ყველაფერს აკეთებს, რომ ეს ყველაფერი შეძლოს და მოახერხოს. ბარემ მაშინ გაგიმარტავ დანარჩენ ნახატებსაც.
მესამე ნახატი არავის არაურჩევია და ძალიან გამიკვირდა სიმართლე რომ გითხრათ. ნახეთ მესამე ნახატი რას ნიშნავს? მესამე ნახატი გვაძლევს ისეთი ადამიანის ხასიათის მოცემულობას, რომელიც გამიდრეკილია თვით განვითარებისაკენ. მხოლოდ მას სურს განვითარება, სხვას არ აძლევს განვითარების საშუალებას და მხოლოდ და მხოლოდ თვითონ ცდილობს რომ განვითარდეს. ანუ ეს არის ისეთი ადამიანის ტიპი, რომელიც სარგებელს იღებს ყველაფრისაგან. დაგვრჩა მეხუთე ნახატი. მეხუთე ნახატს თუ დავაკურდებით, ჩემთვის სიმართლე რომ გითხრათ, აქ მხოლოდ და მხოლოდ კვადრატი და მართკუთხედია მოცემული, აი შემიძლია ესეთი პროექცია მოვახდინო, მაგრამ დატვირთვა სინამდვილეში ძალიან დიდი აქვს, იმიტომ რომ ეს გულისხმობს ის ხასიათის ისეთ ტიპს, სადაც ადამიანი საკუთარ თავში დარწმუნებულია მაქსიმალურად. ასეთ ადამიანს შეუძლია ამტკიცოს ბოლომდე მიყოლაფერი, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა არგუმენტი მის ოპონენტს გაცილებით უფრო მეტად მყარი კონდეს, მაგრამ ის საკუთარ თავში იმდენად არის დარწმუნებული, რომ მისი აზრის შეცვლა ან ძალიან რთულია, ან შეუძლებელია. ახლა მეშვიდე ნახატი ავიღოთ. აი მეშვიდე ნახატი ნამდვილად გამორჩეულია ბუნდოვანებით და ნახეთ ისიც რას გულისხმობს? ის გულისხმობს საკუთარი სხეულისადმი მაღალი სიყვარულის გრძნობას. ანუ ნარცისიზმთანაც ახლოს არის, მაგრამ თლად ნარცისიზმიც არ არის. მამასეთი ტიპის და ხასიათის ადამიანს საკუთარი სხეული ძალიან მოსწონს და ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საკუთარი სხეული შეინარჩუნოს ისეთი, როგორიც არის. და თქვენ წარმოიდგინეთ, თუ კი ესეთი ტიპის ხასიათის ადამიანი არის ქალბატონი, ის ძალიან ხშირად უარს ამბობს მაგალითად შვილის სკოლაზე, ან მშობიარობაზე, ან ბავშვის ზუსტი კვებაზე, იმის გამო, რომ ასეთი სხეულის ფორმები და საკუთარი სხეული არ დაკარგოს. და მერვენა და მეცხრე ნახატი არჩეული იყო. ეხა მე მიდა ხიარულად რომ როგორ რომელი ნახატი? საღამომშვიდობის წარმატებებს გესურთ. მეექვსე ნახატი რა სიტყვა? მეექვსე ნახატი, დაგიბრუნებ მეექვსე ნახატსაც, კი ბატონო. მეექვსე ნახატი, აი მეექვსე ნახატი ქალბატონმა ნინო მეორე დაარჩია და ეს არის შვიდობის მოყარე, დიპლომატი ადამიანი, მაგრამ უყურეთ ოღონდ ოჯახში, ფუსფუსის შრომის მოყვარე. ოჯახის გარეთ, როდესაც ის ოჯახის გარეთ გავა, უკვე იქ ხასიათები მკვეთრად ეცვლება. აქ ქალბატონმა ნინამ წეღან აღნიშნა, რომ ბუნდოვანება ჩანსო, თან ბუნდოვანიც არის. სწორად აღნიშნა. ის მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი კერიისათვის არის ისეთი, როგორიც არის. თორე აი გარეთ, როდესაც გავა და საკუთარ კარს გაცდება, ის უკვე თავისი ხასიათს აბსოლუტურად და რადიკალურად იცვლის. და ფსიქოლოგებისათვის და თუ კი ჩვენ გვესწრებიან ფსიქოლოგიის სტუდენტები, ები ძალიან საინტერესო თემა იქნება, ფროიდის ტესტები. ჩვენ ვიცით რომ ფროიდ ძალიან ბევრი და საინტერესო ტესტები ჰქონდა, მაგრამ ძალიან ახლებური და საინტერესო ვერსიები შემოგთავაზა ფსიქოლოგების გაერთიანებამ. ეს ტესტები რა თქმა უნდა ძალიან სამხიარულოა და ტესტია ესე რას გვეტყოდა ბიძია ფროიდი. რას გვეტყოდა რაღაცებთან დაკავშირებით. აქაც სურათებია, ეს ნახატები თქვენ უნდა არჩიოთ. თქვენი სურვილების მიხედვით, მოგეწონებათ ის ფერის მიხედვით, შესაძლოა შესაძლებელია ფორმის მიხედვით და უნდა თქვათ დაახლოებით რა შეიძლება ეთქვა ბიძია ფროიდს. ნახეთ ფსიქოლოგია და გუგულა შეიძლება. აი გაჩვენებთ ახლა ქალბატონო ნინო, მე გაგიზიარებთ ესეც თქვენთვის გავაკეთე სპეციალურად. ნახეთ ფსიქოლოგიის სტუდენტები აუცილებლად დამეთანხმებიან, რომ ფსიქოლოგიაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტესტებს და ჩვენ გვაქვს სხვადასხვა სახის ტესტები, რომლებიც გვეხმარება ან ადამიანის ხასიათის და ტიპის დადგენაში, ან გვეხმარება მაგალითად გარკვეული ავადობების დადგენაში, მაგალითად სხვადასხვა ფსიქოლოგიური პრობლემების დადგენაში და ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამას ყოველთვის. მაგრამ არის ისეთი ტესტები, რომლებიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენს ემოციურ მდგომარეობაზე, ანუ კარგ განწყობას გვიქმნის, ან მნიშვნელოვანია იმის თვალსაზრისით, რომ გვიმაღლებს საკუთარი თავისადმი მოტივაციას, გვხდის უფრო მეტად თავდაჯერებულს. ფსიქოლოგიის დანიშნულება ხო ეს არის, რომ შევიცნოთ ჩვენი თავი, გახდეთ გაცილებით უკეთესები და გახდეთ საკუთარი თავის უკეთესი ვერსია. მაგრამ ეს ერთო დარგულისხმობს იმას, რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვთქვათ და ვიძახოთ ის, რომ ჩვენ ვართ ყველაზე კარგები და ჩვენ ვართ ყველაზე განსაკუთრებულები. იმიტომ რომ თუ კი ამას გავაკეთებთ ყოველ დღე და თუ კი ამას გაგვიმეორებენ მშობლები, ჩვენზე უკეთესი ყოველთვის იარსებებს. ჩვენზე გამორჩეული ყოველთვის იქნება და როდესაც ჩვენ მას დავინახავთ, გაგვიჩნდება გარკვეულ წილად, ნახეთ, ჩვენ საკუთარ თავთან წინაღობას წავაწყდებით, იმიტომ რომ ეს შეგვიქმნის რაღაც ჩაკეტილობას.
შინაგან ჩაკეტილობას, რომელსაგან განთავისუფლება ძალის ძალიან რთული და ფსიქოლოგია ერთგვარად გვამზადებს ამისათვისაც, რომ არ გახდეთ ესეთი რადიკალურად საკუთარი თავის ხარისხებში აყვანისთვის მზად, იმიტომ რომ ეს საკუთარი თავისთვის მავნეა, ხო? ნარცისიზმი რაღაც დონეზე დასაშვებია, მაგრამ რაღაც დონეზე უკვე მავნებელია. ეხა მინდა რომ ეს ტესტი გაგიზიაროთ. ისე შეგიძლიათ არჩიოთ თქვენთვის თქვენი სურათები, თქვენთვის სასურველი სურათები. შეგიძლიათ ხელისაწვით ან პირდაპირ უშუალოდ გამოხატოთ ვის გსურთ, რომ თქვენ არჩიოთ თქვენთვის მიზანმიმართული ნახატი და შევეკითხოთ აბა, რატომ ფროიდს ვის თქმა სურთ თქვენთვის? ვინ იქნება მსურველი? აბა, ვინ ფიქრობს, რომ იპოვა საკუთარი სურვილის ნახატი უკვე? ვინ დაინახა ის ნახატი, რომელიც მისთვის სასურველია? შემიძლია მე თვითონაც შევარჩიო ასეთი ადამიანი. ანგარიშოთ მე პირველი სურათი მომეწონა. კი ბატონო, ქალბატონო ჯულია. ლამაზი ყვავილები არის და კი ბატონო, ნამდვილად ლამაზი ყვავილებია ქალბატონო ჯულიანა და თქვენი აზრით რისი თქმა სურს აი ამ ნახატით ფროიდს, ყველაზე დიდ და გამოჩენილ ფსიქოლოგს? რისი თქმა სურს თქვენი თქვენთვის აი ამ ტესტით? ალბათ სილამაზეს შესახებ ან სიყვარულის არ ვიცი. კი ბატონო, აი ეს არის თქვენი განწყობა ამ ნახატის მიმართ და მთავარი არის თქვენი განწყობა ამ ნახატის მიმართ. აი რასაც ფროიდი გეუბნება ამ შემთხვევაში, ეს არის მეორე ხარისხოვანი ნახატი. თუ კი დაუჯერებთ ჩვენ ფსიქოლოგებს ერთიანებას ამ ნახატით, ფროიდს სურს თქვენ გითხრათ, რომ იუმორი ძალიან კარგი დამავი მექანიზმია. ჩვენ შეგვიძლია ყოველთვის გადავფაროთ ჩვენი მდგომარეობები იუმორით, მაგრამ ეს ყოველთვის დაუშვებელია, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში იწვევს ჩვენი ემოციების ბლოკირებას და თუ კი ადამიანები საკუთარ წრფელ ემოციებს არ გამოხატავენ, ეს არის მათთვის დამაზიანებელი. მაგრამ კიდევ ერთხელ გიმეორებ, ამ შემთხვევაში მთავარია ის, თუ რა ფიქრეთ და რა გრძნობა დაგეუფლათ მაშინ, როდესაც თქვენ ეს ნახატი ნახეთ. მეორე ვინ იქნება? აბა, ვის სურს რომ მეორე ნახატი შეარჩიოს? აი შეიძლება შევარჩიო. კი ბატონო, როგორ არ არჩიეთ? ამ შემთხვევაში მეორე ნახატი შევარჩიოდი რაღაც ლამაზი ფერების გამო, მე მომწონს რაღაცა გარდამავალი. ელენე, მე ხوار გიბიძგე მეორე ნახატი შერჩევისას, რა ვთქვი, რომ მეორე ნახატს მე შეარჩევთ მეთქი? აა, არა, არა, თასანა მიტყოდით, მანამდე მქონდა არჩეული მეორე ნახატი. კი ბატონო, თქვენი აზრით, აი ამით რისი თქმა სურს თქვენთვის ფროიდს? რაღაც მე ვხედავ უფრო მრავალფეროვნებას და აი რაღაც სხვადასხვა არჩევანი თუ არ ვიცი, რაღაც გარდამავალი ფერები რო არის, თან ახლოს არის ერთმანეთთან და თან უხდება, ზუსტად არ ვიცი რამდენად მართალი ვარ. კი ბატონო, ესეც მოიაზრება და თქვენი დამოკიდებულებაც სავსებით გასაგებია, მაგრამ ნახეთ რისი თქმა სურდა თქვენთვის ფროიდს. ადამიანები ყოველთვის ცდილობენ საკუთარი ბედნიერება დაფარონ ისეთი რამეებით, რომლებიც შესაძლოა ბედნიერებას აკარგვინებდნენ, მაგრამ თავარია, რომ მათი ყურადღება გამახვილებული იყოს საკუთარი თავის უსაფრთხოებაზე. თუ კი ადამიანი თავს გრძნობს დაცულა და უსაფრთხოდ, ეს იმას ნიშნავს ავტომატურად ამ შემთხვევაში, რომ ადამიანმა შესაძლოა თქვას საკუთარ ბედნიერებაზე უარი. მაგრამ რა თქმა უნდა, მთავარია ის, ელენე, რას ფიქრობთ თქვენ და რა სურვილები და ემოციები გამოიწვია მეორე ნახატმა თქვენში. ეხა მოდი ჯამილას დავუთმოთ. ხალბატონო ჯამილა, არ შევდით თქვენთვის სასურველ ნახატს უკვე მზადახართ? ახ, მე ავიჩევდი მეექვსე ნახატს, იმიტომ რომ თითქოს ამ ყოველში ჩანს სინაზე. და თეთრი ფერის ასოცირდება რაღაც მშვიდობასთან და რაღაც სიწყნარესთან, სიმშვიდესთან. კი ბატონო, ნახე ქალბატონო ჯამილა, სიწყნარესთან შესაძლოა ასოცირდებოდეს, როგორ შემთხვევაში, იცით? როდესაც თქვენ მიზანს უკვე მიაღწიეთ და იმდენად კარგად გრძნობთ აი ამ ეტაპისთვის თავს, რომ აი უკვე დამშვიდებული ხართ, იმიტომ რომ ყველაფერი ხელდგავთ. და მეექვსე ნახატი თქვენთვის ფროიდს სურს იმის თქმა, რომ
მისაღწევად ყოველთვის მზადა ხართ. Იმისათვის რომ სასურველი მიზანი მიიღოთ, იმისათვის რომ სასურველ მიზანს მიაღწიოთ, იმისათვის რომ თუნდაც სასურველი მატერიალური მდგომარეობა გქონდეთ, თუნდაც იმისათვის რომ სასურველი სიყვარულის ობიექტი გყავდეთ, თქვენ ხართ მზად, ყველაფერი გააკეთოთ და რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში თქვენი ეს მცდელობები თქვენ ძალიან დიდ ბედნიერებას მოგიტანთ. ახლა მოდი დავუთმოთ რუსკას. რუსკა, შეგიძლია არჩიო შენი სასურველის სურათი? მე ხუთი სურათი. ანუ იქნა დავწერო ფერების ჰარმონია აქვს და ასოცირდება სიმშვიდესთან, თავისუფლებასთან ჩემთვის. და ალბათ ფროიდი იმას უბნება, რომ თავისუფლება უპირველეს ყოვლისა მნიშვნელოვანია ადამიანისთვის და სწორედ ამასთან ასოცირდება ეს ფოტო ჩემთვის. ხო, აი აქ ფროიდის ცოტა რადიკალური დამოკიდებულებებიც უნდა გავითვალისწინოთ. ნახე ფროიდი რას გეუბნება მეხუთე სურათის შემთხვევაში. ილუზიებით ცხოვრება მხოლოდ და მხოლოდ იმ ადამიანისთვის არის კარგი, რომელიც ბარდისფერი სათვალის მიღმა უყურებს სამყაროს. სინამდვილეში ცხოვრება გაცილებით საინტერესო ფაქტებითაა სავსე. ამიტომ გვირჩევს, რომ ჩვენ ილუზიები გვერდით გადავდოთ და რეალურ ცხოვრებისეულ მოვლენებს და ფაქტებს გავავწოროთ თვალი. ნატალია, გისმენთ, აბა თქვენ რომ ნახატში არჩევდით? მესამე ნახატი შევარჩიე, მე სხვასთან ასოცირდება ჩემთვის და რაღაც მშვიდი ფერების შერწყმა. კი ბატონო, ნატალია, ნახეთ, მე მაინტერესებს თქვენ ახლა როგორ გძნობთ თავს, თქვენი ემოციური მდგომარეობა ახლა როგორია? როგორი განწყობა გაქვთ? ნორმალურად, კარგად. ძალიან კარგი. ნახეთ, ჩვენ რა გეუბნება ფროიდის მესამე ნახატი. ფროიდი გეუბნება, რომ თუ კი ჩვენ ყურადღებას გავამახვილებთ, ოღონდ ძალიან გავამახვილებთ ტკივილზე, ამ შემთხვევაში ჩვენი ტკივილი გაიზრდება, უფრო მნიშვნელოვანი და უფრო მტკივნეული იქნება ჩვენთვის. ამიტომ ფროიდი გვირჩევს, რომ არ მივაქციოთ მას ყურადღება, ჩავანაცვლოთ რაიმე სასიამოვნოთი და ყოველთვის ვეცადოთ მნიშვნელოვანი გავხადოთ ის, რაც ღირებულია და არა ის, რაც ჩვენ უსიამოვნებას ან ტკივილს გვანიჭებს. ანასტასიას უსმენთ. ანასტასია, შეგიძლია შენი ნახატი შეარჩიო? გამარჯობა. გამარჯობა. მე შევარჩიე მეთხე ნახატი. არ ვიცი ფროიდი რას მეტყოდა, მაგრამ ნახატი არის რაღაც სიღრმისეული. და ძალიან უმწონს. კი ბატონო, ანასტასია, ოღონდ ნომერი თავიდან გამიმეორე თუ შეიძლება. მეცხრე ნომერი. მეცხრე ნომერი. აი, მეცხრე ნომერი შეარჩიეთ თქვენ როგორ ჩანს ხასიათის ტესტი. აი ეს ხო? გოგონას რო აქვს ხელი ზემოთ გაწდილი. არა, ზემოთ რო ქვია დაწეული, აი ნომერი გამოვიდა. ესა. აჰა, კი ბატონო, მოდი მეექვსე, მაშინ მოდი მეექვსე მე ნომერზე ვისაუბროთ. მეექვსეს ქვევით. აი, აჰა, მესამე ნომერი. მესამე ნომერია ესე იგი. კი ბატონო, მესამე ნომერი, კი. აი მესამე ნომერი, ნახეთ, აი იმ ტესტებიდან არის, სადაც ჩვენ ხასიათის ტიპოლოგიაზე ვსაუბრობ. ამ შემთხვევაში ჩვენი ხასიათის ტიპოლოგია არის თვით ანალიზისაკენ მიმართული. ანუ ამ შემთხვევაში ადამიანისთვის მნიშვნელოვანია მოახდინოს ყოველი ქმედების და ყოველი საკითხის ანალიზი. ნახეთ, ამ შემთხვევაში ადამიანი არის დინამიური, ქმედითია, მიზანსწრაფულია, მაგრამ ყველაზე მთავარი ფუნქცია აქვს თვით ანალიზს ცდილობს და ეს ძალიან დიდ და მნიშვნელოვანია ფსიქოლოგიაში, იმიტომ რომ როდესაც რაღაცის გაანალიზებას ვიწყებთ, პრობლემის სათავეებსაც ვაგვარებთ. დაგვრჩა, მე მგონი, მხოლოდ ერთი ნახატი, მეოთხე ნახატი. კი ბატონო, ვირმეს არჩევანი ხო არისო მეოთხე ნახატი? კი, ჩემი იყო. კი ბატონო, აი რანა რას იწევს თქვენში, რა განცდას იწევს მეოთხე ნახატი? მეოთხე ნახატი ჩემთვის არის ადამიანის ცხოვრება, რომელიც აი მოულოდნელებებით არის სავსე და აი ფილმში როა ეს სიყვარული ვერტიკალურია და უნავიოზის და აი გასოციეთია გამიჩნდა. კი ბატონო, ქალბატონო ნინო, ნამდვილ სიყვარულთან კარგად სწორად გავლეთ პარალელი, ნამდვილად სიყვარულთან არის კავშირში. ჩვენთვის ფროიდს სურს ასეთი რამის თქმა: ადამიანი არასდროს არ არის ისეთი დაუცველი, როგორც მაშინ, როდესაც არის ძალიან შეყვარებული. და გვაძლევს რჩევას ასეც: ყოველთვის შეიყვარეთ კანონზომიერად, ისე რომ
გიყვარდეთ ჯერ თქვენი თავი და როდესაც თქვენ თქვენი თავი გიყვართ, მაშინ გიყვართ სხვა ადამიანიც, ისე რომ მნიშვნელოვანწილად ჩვენ ჩვენს თავდაცულობასაც ვინარჩუნებთ და არ კარგავთ საკუთარ თავზე კონტროლს და ასევე არ ხდებით თანადამოკიდებული. ეხლა ნახეთ, ჩვენს თემასთან კავშირში თუ რა არის ფსიქოლოგია, აუცილებლად ძალიან დიდ წვლილ და გარკვეულ შთაბეჭდილებას შეგიქმნათ ეს ტესტი. ფსიქოლოგია, მე კიდე ერთხელ მინდა განმარტო, ყველა ადამიანისთვის არის ის, რასაც გრძნობს გარკვეული საკითხებისადმი მიმართ. და მეცნიერების კვლევარების ნათქვამი, რომ ფსიქოლოგია არის მხოლოდ და მხოლოდ ის ფაქტორები, რომლებიც ინდივიდის ფსიქიკასა და ფიზიოლოგიურ მოვლენებს სწავლობენ, როგორია იცით, გარკვეულწილად ჩაბლონური. იმიტომ რომ თუ თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ თქვენგანს ერთხელ გაიხვიძოთ და თქვენი განმარტება შექმნათ, ის განმარტება მორგებული იყოს თქვენს კეთილდღეობაზე, თქვენს გუნებაგანწყობილებაზე, თქვენს პოზიტიურობაზე და თქვენ უკვე გეკნებათ თქვენი ფსიქოლოგიის განმარტება. რა თქმა უნდა, ეს განმარტება შეიძლება განსხვავდებოდეს კლასიკურობისგან და ფსიქოლოგია ხო გვაძლევს ამის თავისუფლებას. ფსიქოლოგია გვეუბნება გათავისუფლდი, გამოაღე კარები და გამოდი რაღაც ჩაკეტილობიდან. იყავი თავისუფალი. და როდესაც თქვენ ამას დააკეთებთ, ერთხელ გაიღვიძებთ თქვენს განმარტებას იპოვოთ და სწორად განსაზღვროთ თქვენი თავისთვის რა არის ფსიქოლოგია, იმ დღეს დარწმუნებული ვარ, თქვენი ერთი ცხოვრების მონაკვეთიც კი აუცილებლად შეიცვლება და ამ ცვლილებამ შესაძლოა იმდანაც დიდი წარმატება მოგიტანოთ და მოგიპოვოთ, რომ არასოდეს არ დაგავიწყდეთ. ყოველთვის ძალიან დიდი ზეგავლენა და კვალი დატოვოს თქვენ ცხოვრებაში და საკუთარი თავით შესაძლოა იმდანაც იამაყოთ, რომ ეს ნაბიჯი სწორედ აი იმ ნაბიჯებთან შორის ერთ-ერთი იყოს, რომელიც მუდამ გემახსოვრებათ. თუ კი ჩვენ მხოლოდ ამხოლოდ იმ კუთხით ვისაუბრებთ, რომ ფსიქოლოგიას აინტერესებს სხვადასხვა მიმართულებები, რომ ფსიქოლოგია გამოიყო დარგობრივად, თუ ვისაუბრებთ მხოლოდ ამხოლოდ იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია ფსიქოლოგიის საშუალებით დავძლიოთ გადადგას წარმატებული ნაბიჯები, არასდროს არ უნდა დავივიწყოთ ის ჩვენ, რომ ყველა მოიაზრებს თქვენს თქვენ თავს. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ყველაფერი მოარგოთ საკუთარ თავს, გამოცადოთ საკუთარ თავზე, შეძლოთ აი ამ ახალი გამოცდილების ანალიზი, გაცნობიერება და შემდგომში, როდესაც აი ამ ყველაფერს გაივლით, ამ ეტაპებს გაივლით, შეგიძლიათ უკვე სხვა ადამიანებს მიაწოდოთ, სხვა ადამიანებს გაუზიაროთ და სხვა ადამიანებთან ერთად გამოცადოთ. მაგრამ სხვასთან ერთად რომ გამოცდით, კიდევ ახალი ფაქტორი დაემატება. ის სახე შეიცვლის, ახლებური გახდება, იმიტომ რომ ერთ ადამიანთან ყოველთვის სხვანაირად მიმდინარეობს პროცესი და მეორე ადამიანთან ყოველთვის სხვანაირად მიმდინარეობს პროცესი. ნახეთ, ჩვენ ფსიქოლოგები ფსიქოლოგიას ასეთ კითხვას უსვამთ: როგორია ადამიანის ბუნება? რა უნდა ადამიანს? აი შეიძლება ფსიქოლოგი ადგესა დასვას მაგალითად ასეთი კითხვა: აი რა უნდა ბატონ გურამს? რა უნდა? ისთვის არის. რა არის მისი ბუნება? რასურს ბატონ გურამს ხვალინდელ დღეს გააკეთოს? ფსიქოლოგმა შეიძლება ასეთი კითხვა დაუსვას ფსიქოლოგიას. ისიცი ფსიქოლოგია იქიდან რა უპას, რას უპასუხებს? ბატონი გურამი არის ინდივიდი, რომელიც არის განსხვავებული სხვა ინდივიდებისაგან. სხვანაირი მისწრაფებები აქვს, სხვანაირი სურვილები აქვს. ამიტომ შენ რომ ზოგადად ვიღაცამ განგემარტოს რასურს ბატონ გურამს, ჩვენ ამის შესაძლებლობა არასოდეს არ გვექნება. პირდაპირ უშუალოდ მასთან უნდა მივიდეთ და მას ვკითხოთ: ბატონო გურამ, რა გსურ? და ბატონი გურამი აუცილებლად გვიპასუხებს, რომ მას აქვს მაგალითად იმის სურვილი, რომ ხვალინდელ დღეს 9-მთა გადადგას. და შეიძლება ეს მისი სურვილი იმდენად დიდი და მნიშვნელოვანი იყოს და მიზანმიმართული იყოს, რომ მან მართლაც შეძლოს 9-მთა გადადგას. ამიტომ ჩვენ ფსიქოლოგიისაგან ზუსტ და სწორ პასუხებს ვერაძროს ვერ მოვითხოვთ. ეს პასუხები მხოლოდ და მხოლოდ ის პასუხებია, რომლებიც ცალკეულ ინდივიდებში დევს და მხოლოდ და მხოლოდ მასში გვექნება ეს პასუხები. თუ კი შესაძლოა მოგვეცემა, ამ ადამიანებს დავაკვირდებით, ამ ადამიანებს შევისწავლით და გავივლით იმ მრავალ ეტაპიან კვლევით მეთოდებს, რომლებიც არსებობს ნებისმიერ მეცნიერულ მიმართულებაში და გამონაკლისი ამ შემთხვევაშიც არ არის ფსიქოლოგია. მაინტერესებს, ვინმეს რაიმე შეკითხვა ხო არ აქვს, ან რაიმეს თქმა ხო არ უნდა, თუნდაც თავისი დამოკიდებულების, თუნდაც თავისი განწყობის, აი ჩვენი ლექცია დასასრულს უახლოვდება და შეგიძლიათ თქვათ, რა განწყობა გაქვს ახლა.
როგორ აი ემოციას გრძნობთ? აი რა მოგიტანათ აი ადღევანდელმა შეხვედრამ? იყო თუ არა თქვენი მოლოდინების გამართლება? იყო თუ არა სასიამოვნო? იქნებ რაღაც ისეთი გაიხსენეთ, რომელიც დიდი ხნის წინ მოხდა და ეს ფაქტი თქვენთვის კარგი გასახსენებელი იყო. აი დღევანდელ დღემ რა დაგიტოვათ თქვენ? თუ ამ ყველაფერს გამიზიარებ, ძალიან გამიხარდება და ძალიან დიდი მადლობელი ვიქნები. ძალიან საინტერესო ლექცია იყო, შეხვედრა იყო, ასე ვთქვათ. ძალიან მასიამოვნებდა თქვენი ლაპარაკი, საუბარი ფსიქოლოგიის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა თქვენს. ძალიან დიდი მადლობა, ანგელა, ძალიან სასიამოვნო იყო შენი კომენტარის მოსმენა. აბა, სხვას რა ემოცია დაეუფლა? გურამ ძალიან დიდი მადლობა. ყველასთან დიდი მადლობა. ისა, და ძალიან მომეწონა და აი რაღაც ცოტა ის არ არასოდეს არ უყურებდი ფსიქოლოგიას და ესეთ რაღაცას ცუდი თვალით. მაგრამ ეხლა უფრო დავინტერესდი ამ იმიცი და უფრო მჯერა, ანუ რაღაც რაც ამოარჩიეთ, ანუ რაზეც თქვი, ანუ რაც თქვი თქვენ, ანუ ისეთი ადამიანი ვარ და სურათებიდან გამომდინარე და საერთოდ ყველაფერს და ძალიან საინტერესო თავს. ძალიან მიხარია. ძალიან მიხარია, გურამ, სადღაც მე თქვენი სხვა კუთხე დავინახე. ისმე? საინტერესო და შთამბეჭდავი ლექცია იყო, ძალიან საჭირო. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მე შეიძლება პერსონალური მადლობა მინდა ჩემს ლექტორს გადაუხადო, რომელსაც კომენტარი დამიტოვა, მადლობა ბატონო ფიროს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. აუცილებლად მინდა გითხრათ და დაგიტოვოთ რჩევის სახით ესეთი რამ. რასაც განიცდით, აი ამ წუთას, ის ყოველთვის თქვით. იმიტომ რომ ეს გრძნობა აღარასდროს აღარ განმეორდება და თუ განმეორდება, აი ისეთი სახე არასოდეს არ ექნება, როგორიც ამ წას აქვს. მე თქვენთან რომ შემოვდიოდი, ჩემი ემოცია ვიცით როგორი იყო? მე ველოდებოდი დიდ აუდიტორიას, ხო? თავისთავად თავიდან ვფიქრობდი, ნეტა მათ რა მოლოდინები აქვთ, როგორ შემოვდებიან ისინი. აი ეხლა ვფიქრობ, რომ თქვენ ყველანი გულის ყურით მისმედით და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება. მე რომ ეხლა აქედან გავალ და ზუმით უსრო დავყოლებ ჩვენ ზუმ შეხვედრას, მე მექნება იმდენად სასიამოვნოდადებითი ემოციები, რომლებიც მთელ ჩემს საღამოს გამილამაზებს. და ეს არა მხოლოდ საღამო შეიძლება იყოს, არამედ შეიძლება მთელი დღე და მთელი კვირაც იყოს. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა. იმედია კიდევ მექნება თქვენი ლექცია და ბოლო არ იქნება. აი, იმედი მაქვს, მეც რო კიდევ ერთხელ შეხვდებით, ეს უკვე ალბათ ორგანიზაციის საკითხია. მადლობა ქალბატონო. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან საინტერესო იყო. პატარა მსმენელი თქვას. კი ბატონო, დავინახეთ, მივესალმებით, გამარჯობა. ძალიან საყვარელია. და მართლა იმედი მაქვს, შევხვდებით აუცილებლად და განსაკუთრებით დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ მსმენელებს. ეხლა დაგემშვიდობებით და ლაივი იძება ჩორბეთ შეგძლიათ ხელახლა უყუროთ აღნიშნულ ვიდეოს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ თითოეულს და დიდი მადლობა ბატონო. დიდი მადლობა. ფიდობიანი საღამო. მადლობა ბატონო.